არა, არა. არა. აზალ? Ne oldu? რა მოხდა? Korktun mu sen bakayım? შე გიშინდა? გთხოვ, ნუ მეხები. ღმერთო, გთხოვ დამეხმარე. ქენანი ჩემი ბედია. ჩემი ბედი. Ne oluyor Hazal? რა მოხდა ჰაზალ? Ne demek dokunma? რას ნიშნავს არ შემეხო? რა თქმა უნდა. რა? Ne bitti? რა თქმა Kim უნდა? bitti Hazal? ვინ დაასრულა ჰაზალ? Biz bittik. ჩვენ დავასრულეთ. Ne oluyor Hazal? რა ხდება ჰაზალ? Anla işte Kenan. გაიგე ქენან. Senden ayrılıyorum. გშორდები. Ya vallahi ახლა ხუმრობის ხასიათზე არ ვარ. İnan bak benim რომ გცოდნოდა რა გადავიტანე. Bak anlatacağım Allah მომისმინე, მოგიყვები. Tekneyi aldım geliyorum. კე ფიცები დამიჯერებ. Şaka değil. ეს ხუმრობა არ არის. Bir şey olmuş belli. რაღაცა მოხდა. Yani bir durum var. ზუსტად. Gel şöyle otur anlat. რაღაცა ისე არ არის. Ha, tamam. Anladım, კარგი, şimdi anladım. გავიგე, Ben გავიგე. gece gelmedim diye. ასეთი იმიტომ ხარ, რომ გუშინ ღამე არ მოხვედი, არა? Ben sana her şeyi bir etraflıca მომისმინე, ყველაფერს მოგიყვები. დაჯექი და მომისმინე. არ მინდა მოსმენა ქენან. Anla işte. გაიგე რომ ყველაფერი დასრულდა. Ne demek bitti? რას ნიშნავს დასრულდა? Ya bak Hazal ne olduysa. ჰაზალ, ადამიანურად მომიყევი რა მოხდა? Anlat dinleyeyim artık მომიყევი, tadı kaçmaya მოგისმენ. başladı iyice ha. უკვე მოსაბეზრებელია ეს ყველაფერი. İstemiyorum seni. არ მიყვარხარ. Seninle evlenmek არ მინდა რომ ცოლად გამოყვე. Bir şey demeyecek misin? არაფერს მეტყვი? Yani მაშინ cevap verecek bir şey არაფერს არ მეუბნები ისეც, რაზეც პასუხი უნდა გაგცე. Saçmalıyorsun. სისულელეებს ლაპარაკობ. Neden? რატომ? Sen შენ evlenmeden önce son საბოლოოდ ქორწილამდე გინდა რომ შემამოწმო, მაგრამ ეს ნამეტანია. Yani bak მომისმინე, სანამ შენ ამ ხუმრობას აგრძელებ, მე უკვე ვიჯერებ, რომ ეს სიმართლეა. არა, Bu ne şaka ne ეს sinema. არც ხუმრობაა. Hayatımda hiç olmadığı და არც kadar გამოწმებ. kararlıyım Kenan. ისეთი დარწმუნებული ვარ, როგორც არასდროს. Her şey bitti. ყველაფერი დასრულდა. Senden ayrılıyorum. გშორდები. Ne saçmalıyorsun sen? რას ბოდავ ჰაზალ? Bir şey olmuş belli. ნათელია რომ რაღაცა მოხდა. მომიყევი. Hadi konuş benimle. მიდი მომიყევი. Söyle. თქვი, რა გჭირს, მითხარი ჰაზალ. მომისმინე. Hazal. დღემდე არაფერი არ დაგვიმალავს ჰაზალ. Ne kadar birbirimizden hiçbir şey რატომ არ მიყვები? Ya şimdi niye ნუ anlatıyorsun? გეშინია კარგი? მე აქ ვარ. Korkma tamam. მომიყევი, ნუ Ben varım გეშინია. burada, hadi რა korkma, მოხდა? anlat. Söyle. შემთხვევით გაწყენინე? Ben რამე yani farkında არასწორად olmadan გავაკეთე? seni, he? Seni რა üzecek მოხდა? bir şey mi yaptım მომიყევი. farkında olmadan? მიდი, თქვი. Ne oldu? Anlatsana, konuşsana. Anlatacak bir şey yok. სათქმელი არაფერია ქენან. Seni istemediğimi fark მივხვდი რომ არ მიყვარხარ. Düğüne bir gün kala mı? ქორწილამდე ერთი დღით ადრე მიხვდი? ხო, Yapma Hazal. არ გინდა ჰაზალ. ამას არ დავიჯერებ. İnanamam. ვერ დავიჯერებ. Ya çok ağır bir ახლა şey. ძალიან საწყენად ხუმრობ. ან Ya da başka bir şey var. ან რაღაც მოხდა. Sen bunu bana yapamazsın. ასე ვერ მომექცევი. ახალი ბარე გაიხსნა. ჯერ მეც არ ვარ ნამყოფი. ჰაზალი უნდა ვნახო. ვურალ, სად მიდიხარ? ვურალ. ვურალ. Hazal'ın yanına gidiyor. ჰაზალთან წავიდა. ეს გვაკლდა კიდე. საიდან გაჩნდა ეს გოგო? Yapma. არ გინდა დედა. ნუთუ ვერ ხედავ. 2 წლის განმავლობაში ძმა პირველად არის ასეთი ბედნიერი. ისევ იგივე რომ განმეორდეს, მაშინ რას იზამს? როგორ თუ იგივე. შენს ძმას კიდევ დასაკარგი 2 წელი არა აქვს. ბოლოს როცა 100 შეეჩვია ვიღაცას და დაკარგა, ჩვენც დავკარგეთ ურალი. ეს ოჯახი ისევ ასეთ ამბავს ვერ გადაიტანს, შვილო. İstemiyorum seni. არ მჭირდები. Anlasana seni. გაიგე, არ მჭირდები. Ne diyorsun Hazal? რას ამბობ ჰაზალ? Ya biz yarın ხვალ ქორწილი გვაქვს და ახლა რა ხდება? რას მეუბნები? რა დაგიშავე? Ne diyorsun Allah aşkına ben ne yaptım sana? Hiçbir şey. არაფერი. Ya senin derdin ne o მაშინ zaman? რა პრობლემა გაქვს? Sen hiçbir şey შენ არაფერი დაგიშავებია, ქენან. Allah benim ღმერთმა დამწყევლოს. Aklımı oynatacağım. რას მეუბნები? ნორმალურად ამიხსენე. ნუ მიედმოედები, რაშია შენი პრობლემა? Senin meselen ne? რაშია შენი პრობლემა, ჰაზალ? Sen, შენ, bu ev, ეს სახლი, bu hayat, ეს ცხოვრება, bana sundukların. რაც შენ მომეცი. Daha doğrusu sunamadın. უფრო სწორად ის, რაც არ მომეცი. Baksana şu eve. შეხედე ამ სახლს, ამ კედლებს. Duvarların ამ კედლების საღებავიც კი ვალად ვიყიდეთ, ქენან. Benim durumum malum ortada. ხო იცი რა მდგომარეობაც მაქვს. Buydu. Evet, ხო, buydu. ასეც იყო. სანამ უბრალოდ შეყვარებულები ვიყავით. ამას ვერ ხვდებოდი. ახლა კი მივხვდი. არ მინდა ისეთი ცხოვრება, როგორიც უნდა მქონდეს. Benim hayalim böyle bir ev miydi? შენი აზრით? Baksana ასეთ şuna. ქორწინებაზე ვოცნებობდი? Penceresi tutunca kulpu elinde შეხედე, kalan. ფანჯარას რომ მოკიდა სახელური იძლევა. Duvarları rutubetli. სახურავიდან წყალი მოდის. Sen şu denizden ნუთუ ჩემს ოცნებებში ჭუჭყიანი კედლებით იყო სახლი. Olmaz Kenan. ეს რამოდენიმე თევზი უნდა ვჭამოთ, რომელსაც დაიჭერ. Ben böyle sefil bir hayat არ შეიძლება, ქენან, ასე არ შეიძლება. Benim farkında değilsin. ვერ ხვდები რას ამბობ. Farkındayım. ხვდები და გეყოფა უკვე. Hazal her şeyi ჰაზალი kabul eder. ყველაფერზე დათანხმდება. Hazal, ჰაზალი გაჩუმდება. Hazal her şeyi ჰაზალი ყველაფერზე თავს დააქნევს. Parmağıma taktığın yüzük. ბეჭედიც, რომელიც მაჩუქე. Sahi. მართლა, Kaç taksitle aldın? განვადება რამდენი წლით აიღე? 36. 36 თუ 48. Bunun parasını bile მხოლოდ ამ ბეჭდის გამო არ მომიწევს იმ უცხო ადამიანების სუნის და სუნთქვის მოსმენა სასტუმროში. ჰაზალ. ჩვენ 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 O eskiden ეს ადრე იყო. Ben de öyle derdim. მეც ასე Ama მეგონა. eskiden. მაგრამ ეს წარსულს ჩაბარდა. გეუბნები, ეს წარსულს ჩაბარდა, მაგრამ გეუბნები წარსულში. Ben her şeyi geride bıraktım. ყველაფერი უკან დავტოვე. თვალები დავხუჭე და წავშალე. შენც წაშალე. შენც დაივიწყე. Bitti. რა თქმა უნდა. Gerçekten bitti. რა თქმა უნდა. Aferin kız sana. მართლაც. Ne diyorsun kızım sen? რას ამბობ? Sen manyak mısın? შენ რა ჭკუიდან შეიშალე? Ağzından çıkanı kulağın გესმის რასაც ამბობ? Ya შენ ის გოგო არ ხარ, რომელიც ყოველ დღე თვალებში მიყურებდა და მიყვარხარო მეუბნებოდა. Ya sen benim için ölürdün. ჩემს გამო სიკვდილზეც წახვიდოდი. ახლა რა მოხდა? ყველაფერი ტყუილი იყო? არა. მაშინ ეს რა არის? რაზე ლაპარაკობ? ეს ტყუილი არ იყო. უბრალოდ ისე არ მიყვარხარ, როგორც შენ. სიყვარული არ მყოფნის. Ne demek yetmiyor Hazal? რას ნიშნავს არ მყოფნის ჰაზალ? უჩემო ცხოვრება არ შეგეძლო. Yanılmışım. შევცდი. Seninle böyle bir hayat შენთან ასეთ ცხოვრებას მირჩევნია ვიცხოვრო იმასთან, ვინც არ მიყვარს. ოღონდ მშვენიერი ცხოვრებით. Biri mi var? ვიღაც გყავს? Biri mi var Hazal? ვიღაცა გყავს ჰაზალ? Bana doğruyu söyle. სიმართლე მითხარი. Başka birisi mi var? ვიღაცა გყავს ჰაზალ? Olup olmamasının bir önemi yok. მნიშვნელობა არა აქვს, მყავს თუ არა. Yüzüme bak. შემომხედე. Yüzüme bak. Bak. შემომხედე და სიმართლე მითხარი. Bana düzgün cevap. ნამდვილი პასუხი გამეცი. Yüzüme bak! შემომხედე. Sen bunu yapamazsın. ამას ვერ იზამ. ამას ვერ იზამ. Sen bunu yapamazsın Hazal. Sen bu değilsin. Biz evlenecektik. ეს შენ არ ხარ. Biz aile olacaktık. და ქორწინებას ვაპირებდით. ოჯახის შექმნას ჰაზალ. Neden böyle yapıyorsun? ასე ვერ მომექცევი. იძულებული ვიყავი. არ მინდა დამეგვიანებინა გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით. İnsan zaten ასე არ მინდოდა მოქცევა. Evlenmemeli. ადამიანი მაინც არ უნდა მიჰყვებოდეს იმას, ვინც არ უყვარს. İşin içinden çıkamaz. თანაც ამ ყველაფერს კიდევ სიღარიბე რომ დაემატა. Yeter. გაჩუმდი. Bizim için doğru olan ჩვენთვის ეს ყველაზე კარგი გამოსავალია, ქენან. Bizim ასეთია ჩვენი ისტორია. შეჩვევა სიყვარული. ეს ყველაფერი შიმშილს ვერ მოკლავს. წაეთრი აქედან. გაეთრი აქედან. Defol git bu evden. წადი. Git. შენი დანახვა არ მინდა. წადი, წადი. Kendine yeni bir hayat ახალი ცხოვრება დაიწყე. Ve çok mutlu ol. ბედნიერი იყავი ქენან. Allah'a ısmarladık. ღმერთი შენკენ. Defol git bu evden. გაეთრი აქედან. რატომ? რატომ ჰაზალ? ამას რატომ აკეთებ? რატომ აკეთებ ამას ჰაზალ? რისთვის? რატომ? Başka çarem სხვა გამოსავალი არ მქონდა. Ben de seni çok ძალიან მეყვარხარ. Aşktan ölünmez dedim. ხომ ვამბობდი რომ სიყვარულის გამო ვერ მოვკვდები? Hem de öyle bir ölüm. თურმე მოკვდები. Sen yaşa diye უფრო მეტიც, სიკვდილს ვირჩევ იმისთვის, რომ შენი ცოცხლო. Çok sevdim seni. ძალიან მიყვარხარ. Senden gittiğim არ იფიქრე რომ შენგან წავედი. Ben hep yanındayım. ყოველთვის შენთან ვიქნები. Dünyanın en huzurlu yerine ამ ქვეყანაზე ყველაზე საიდუმლო ადგილას შეგინახავ. Kalbine. ჩემს გულში. Çok sevdim be. ძალიან მიყვარდი. რა უნდა მის გვერდით? რა უნდა მის გვერდით? შენ თავს ელაპარაკები? ქაქოვებული სახით რატომ მზიხარ? რა მოხდა? ჰაზალზე ვფიქრობ. ქენანს ეჩხუბა. კარგი უქნია. კარგი რა ჰალილ. ასეთი რამ არ შეიძლება, მალე ქორწილია. მე ხომ არა ვარ ამ ოჯახის თავი რომ მიჯერებდეთ. ის ტიპი ადამიანის კი არ არის, როგორი სიძე უნდა გამოდგეს. ვინ იცის ისეთი რა ჩაიდინა, ჰაზალი რომ გაბრაზდა. მეცოდება ეს გოგო. კარგი ჰალილ, კარგი. 1000ჯერ გაქვს ნათქვამი და 1000ჯერ მაქვს მოსმენილი. გოგონა დილით გავიდა სახლიდან და ჯერ კიდევ არაფერი ვიცი. იმედია ეს საქმე არ გაიწელება. რა არის ახალი, როგორ ხართ? შვილო, ახლაც ჰაზალზე ვფიქრობ, ელაპარაკე? არ მილაპარაკია, მაგრამ ის ქენანს ელაპარაკებოდა ახლახანს. Kavga mı ediyorlar? კამათობდნენ? არა, მშვიდად საუბრობდნენ. Emin misin? დარწმუნებული ხარ? კარგად იყვნენ? İyilerdi bir şey yok. კარგად იყვნენ, ყველაფერი რიგზეა. Çok şükür Gülseren. მადლობა ღმერთს. Çok şükür. ეს საქმე არ გაიწელა. Ben bu kalan დანარჩენი საქმეები უნდა დავამთავრო. მშვიდი საუბარი რას ნიშნავს, გოგონა? Hazal. ჰაზალ. ჰაზალ. კარგი, კარგი. Sana yaşattığım her şey. ბოძის გიხდი იმის გამო, რისი გადატანაც გაიძულე. Şöyle bakma ne olur. თხოვას ენო მიყურებ, მიყვარხარ. Beni böyle kazandın. შენ გონია რომ ამით მიმისაკუთრე? ასე? Ben sence bu bedenden mi? მე მხოლოდ ეს სხეული ვარ? Kalbim. და ჩემი გული, ჩემი სული, ჩემი ოცნებები, მაგათ რა ელით? Onlar sana ait olacak mı? გონია მათაც მიისაკუთრებ? Sen o gün beni kaybetmek იმ დღეს ჩემი დაკარგვა არ გინდოდა. Sırf senin olayım. მხოლოდ იმის გამო რომ შენი მყოფილიყავი შენ ძალით, O bunu hak etmedi. ეს არ დამიმსახურებია. Biz bunu hak etmedik. ჩვენ ამას არ ვიმსახურებდით. მისმინე. მე არ ვიცი სიყვარული როგორ გესმის. მიყვარხარ. ოღონდ ჩემებურად. დამიჯერე ჩემი ტვინი, ჩემი სული, ჩემი გონება, ჩემი ყველაფერი შენით არის სავსე. ყველაფერს გავანადგურებ, რაც ჩვენს შუაში ჩადგება ჰაზალ. ისე რომ არც გავიხედები და არც შევხედავ. იმიტომ რომ უშენოდ ვერ ვიცოცხლებ. Sen yaşa diye biz öldük yani. გამოდის რომ ჩვენ მოვკვდით იმის გამო რომ შენ იცოცხლო. ყველაფერს დაგავიწყებ. Aklında sadece ben შენ ფიქრებში მხოლოდ მე ვიქნები. Hazal. ჰაზალ. ბაბა, მამა, გეუბნები, ჩემი ყურით მესმოდა. დაშორდნენ. შეგიძლია დამშვიდდე. როგორ უნდა დამშვიდდე შვილო? ისინი დაშორდნენ, მაგრამ ვნახოთ ცოლად ბატონ ვურალს თუ გაყვება. ეს ყველაზე ადვილია. იმის გაკეთება შევძელით, რაც შეუძლებელი იყო. ჰაზალი და ქენანი დაშორდნენ. ამაზე მნიშვნელოვანი არის რამე? ჩუმად, მოდის. შვილო. კარგად ხარ? İstediğiniz oldu. რაც გინდოდათ ის მოხდა. Kenan'la ben მე და ქენანი. bittik. ყველაფერი დასრულდა. Bir şey demedi. არაფერი არ გითხრა. ვურალზე არაფერი უთქვამს. Dur şimdi acele. მოიცადე, არ ვიჩქაროთ. Ben yine konuşurum. კიდევ ერთხელ დაველაპარაკები. კარგი. გენჯერ, გისმენთ ბატონო ვურალ. მომისმინე, ჰაზალი საქმროსთან მოვაგვარეთ, ეს საქმე გაიწელა. არ ინერვიულოთ ბატონო, რაც საჭირო იყო გავაკეთე, ჩვენი ხალხი უთვალთვალებს. ამ საქმეს მოკლე დროში მოვაგვარებ. ფრთხილად იყავი, თორემ მე და შენს თავსაც დაწვავ. ჩვენი მეთევზე საგზაო შემთხვევაში უნდა მოყვის და ვერავინ ვერ გაარკვევს ამ საქმეს. გასაგებია ბატონო. Kızım bir bunlar kaldı. მხოლოდ ეს დარჩა, შვილო. მამა კარებთან დგას, უთხარი რომ წაიღოს. და მოამზადა პატარა ტომრები ინისთვის. შვილო, მიდი აიღე. მიდი სწრაფად. ჰაზალ. გაჩერდი, რა მოხდა ჰაზალ? რა მოხდა შვილო? რა გჭირს? შვილო, ნუ მაშინებ. ნუ მაშინებ, რა გჭირს? ქენანს ცოლად არ გავყვები. რა? რას ნიშნავს ცოლად არ გაყვები? ქორწილამდე ერთი დღე დარჩა. ხო, ერთი დღე დარჩა. შვილო, რას ამბობ? ქენანმა რამე დააშავა? არავის არაფერი დაუშავებია. გადავიფიქრე დედა, გადავიფიქრე. რას ამბობ შვილო? ნუ მეკითხები დედა, გთხოვ. გთხოვ, არაფერი არ მკითხო. როგორ არ უნდა გკითხო შვილო? გაგიჟდი? მითხარი რამე. თქვენ მაინც თქვით რამე. ჰაზალ, რა მოხდა შვილო? ვურალ დემიროღლუს მიყვები ცოლად. რა? ვურალ დემიროღლუს მიყვები ცოლად. Bir dakika, bir dakika. ერთი წუთი. Kızım sen ne diyorsun? შვილო, რას ამბობ? Dedim yani. ხო, გითხარი უკვე დედა. Kenan benim kaderim. ქენანი ჩემი ბედი არ არის. Vural Demiroğlu mu? ვურალ დემიროღლუ არის შენი ბედი. Demek ki. გამოდის რომ ის არის. Kızım senin შვილო, იმ ადამიანთან რა გესაქმება? Tamam aklıma. ღმერთო, ჭკუიდან არ შემშალვა. Bana bak Hazal. ჰაზალ, მომისმინე. Bak kötü olacak. ინანებ. Delirtme beni. წყობიდან ნუ გამოყავარ, სრულ ჭკუაზე ხარ? როგორ შეიძლება ცოლად გაყვე იმ ადამიანს, რომელიც ცხოვრებაში მხოლოდ ერთხელ გყავს ნანახი? და ქენანი? ის ყველა დაპირება, რომელიც ერთმანეთს მიეცით. თქვენი სიყვარული შენთვის არაფერს ნიშნავს, შვილო? Sen Kenan'a söyledin mi? ქენანს უთხარი ეს? Başkasıyla evleniyorum. უთხარი, რომ სხვას მიყვები და მასთან არ გინდა. Dedin mi çocuğa? Fazlasını o da ამაზე მეტიც უთხარი. სერიალს არ მოგიდგენთ აჭარა ბეთქომი. გახმოვანებული აჭარა ნეტქომის მიერ. Yok. არა. Benim kızım böyle bir şey. ჩემი ქალიშვილი ასე არ მოიქცევა. Kenan abisi. ძმა ქენანი. Hazal. ჰაზალ. Canım benim. ჩემო ძვირფასო. Tamam ağlama. კარგი, ნუ ტირი, შენ სწორად მოიქეცი. Sen en doğru olanı სწორად მოიქეცი. Nesi doğru bunun? რა არის აქ სწორი, ებრუ? Nesi doğru Kenan'ın? რა არის აქ სწორი? იცი მაინც რა ვუქენი ქენანს? Geçecek. ყველაფერი გაივლის. Hepsi geçecek. ყველაფერი გაივლის. Geçmeyecek. არ გაივლის. Ömrüm boyunca ჩემს თავს არასდროს ვაპატიებ. ჰაზალ. Yeter artık kendini თავს ნუ იდანაშაულებ. Senin sanki ayrılmaktan დაშორების გარდა სხვა გამოსავალი გააქვს? O Vural denen ვურალს მიზანი აქვს, რომ შენ მისი გახდე. Adamın gözü ყველაფერზეა წამსვლელი. Kenan mı görür? ქენანზე სალაპარაკო რა არის? Hazal. ჰაზალ. Bak senin şu yaptığın იმით, რაც შენ შესწირე. O belki de bırak. შესაძლოა მხოლოდ ქენანი კი არ გადაარჩინე ამ პრობლემებისგან, რაც თავზე დაეცა. არამედ ასევე შენი ცხოვრებაც გადაარჩინე. ეს ვურალ დემიროღლუ მხოლოდ იმაზე არ არის წამსვლელი, რომ ქენანი გაანადგუროს, არამედ მთელ სამყაროსაც გაანადგურებს. ძალიან ძლიერია, შენ ეს იცი. მელექ, ეს სკამები ჰალილმა დატოვა. თუ შეძლებთ, დასახმარებლად მოდით. მერე, აიშე, მერე. მერე, რა მოხდა? სწრაფად ებრუ, დაგვაგვიანდება. Ne oluyor baba? რა მოხდა მამა? მათ უნდა შევხვდეთ. რადგან ისინი იქ არიან, უნდა წავიდეთ და დაველაპარაკოთ, ხო ასეა? თუ მათ ჩვენი ქალიშვილი უნდათ, ყველა ჩვენი ახირება უნდა შეასრულონ. კარგი, მოიცადე. ჰაზალი მარტოა სახლში. ცოტა ხანი იყოს მარტო. მით უმეტეს გადაწყვეტილება უკვე მიიღო, უკან დასახევი გზა არ არის. წამოდი. კარგი, მოიცადე, ჩანთას ავიღებ. მიდი სწრაფად. Baba. მამა. Ben geliyorum şimdi. ახლავე მოვალ. სად მიდიხარ შვილო? Ahmet. აჰმედ. Kenan nasıl? ქენანი როგორ არის? ძალიან ცუდად? არა უშავს. რამოდენიმე დღეში ლომივით იქნება. მარტო არ უნდა დავტოვოთ. Hepimizin desteğine ihtiyaç. ჩვენი საერთო მხარდაჭერა სჭირდება. Yani öyle kolay bir şey değil. ეს ხომ ასეთი ადვილი არ არის. თავის მრავალწლიან სიყვარულს დაშორდა. Ne diyorsun sen be? რას ამბობ? Böyle şey mi olur? ასეთი რამ როგორ შეიძლება მოხდეს? Kenan ayrıldı. ჰაზალი და ქენანი დაშორდნენ. Saçmalama kızım. სისულელეს ნუ ამბობ, საიდან მოიტანე? Haberin yok mu? არ იცოდი? Hazal'la Kenan bugün ayrıldı. ჰაზალი და ქენანი დღეს დაშორდნენ. Böyle şeyin şakası მომისმინე, ასე ხუმრობა არ შეიძლება. ღმერთო. Ahmet bitti diyorum. აჰმედ, გეუბნები, ყველაფერი დასრულდა. ქენანის და ჰაზალის სიყვარული მორჩა. ებრუ, Üf Ahmet ya. აჰმედ, Kenan iyi değildir şimdi. ქენანი Sen git ახლა yanına ცუდად bak. არის, მასთან წადი. Ya hadi oyalanma da დროს git ნუ bak. კარგავ. Yeni evdeydi en son. წადი მასთან. Kenan. ქენან, Oğlum benim. მე ვარ შვილო. Kenan aç kapıyı. ქენან, კარი გააღე. Kenan giriyorum. ქენან, შემოვდივარ. ყუიდან შეიშალეთ, შვილო. რა სჭირს სახლს? ქორწილამდე ერთი დღით ადრე. ამბობთ, რომ შორდებით. ეს რა საბავშვო თამაშებია? შვილო. თქვენ ერთმანეთი გიყვართ. რამდენი წელი კვდებოდით და ცოცხლდებოდით ერთმანეთის სახელის თქმით. თქვენს გამო ჰალილს შევეწინააღმდეგე. რატომ? იმიტომ რომ თქვენი მჯეროდა. თქვენი სიყვარულის მჯეროდა. რა შეიცვალა ერთ დღეში? მითხარი შვილო. გავიგე რომ ძალიან იჩხუბეთ, მაგრამ რატომ? შენს ქალიშვილს კითხე, თვითონ მოგიყვება ყველაფერს. ადვილია ასე აიღო და დაშორდე. Kolaymış demek. გამოდის რომ ყველაფერი ადვილია. Kolaymış yani. ადვილი. Gördüklerinden დავინახე, რომ შენი ქალიშვილი არაფრის ღირსი არ არის. O nasıl söz evladım? რა სიტყვებს ამბობ შვილო? Benim daha söyleyecek. სათქმელი აღარაფერი მაქვს. Oğlum. შვილო, ლაპარაკი არ დამიმთავრებია. ყველა შენი სიტყვები ჰაზალისთვის დატოვე. ლაპარაკი თუ გინდა წადი შენს ქალიშვილს ელაპარაკე, მე კი არა. Onun anlatacakları მას აქვს სათქმელი შენთვის და ასახსნელი. Beni aklından, მან გადამაგდო თავისი თავიდან. kalbimden de çıkar. სათქმელი არაფერი არ მაქვს. Söyleyecek lafım yok. Kenan. ქენან. მგონია რომ ამ საქციელით მიმისაკუთრე. ჩემი სული, ჩემი გული, ჩემი ოცნებები. მათ რა ვუყო? მგონია რომ შენ იქნები იქ? Nefret ediyor benden. ვეზიზღები. რა მოხდა? არ დათანხმდა რა? მაგრამ საშიში არაფერია. ცოტა დრო გავა და მერე თვითონ დავარწმუნებ ჰაზალს. Gerek kalmadı. საჭირო არ არის. Anlamadım. ვერ გავიგე. ჰაზალი დათანხმდა იმაზე, რომ ცოლად გამოყვეს. Nasıl? როგორ? Başka სხვა გამოსავალი არ ქონდა. ასეთი სირცხვილით ხალხს თვალებში ვერასოდეს შეხედავს. გეყოფათ თამაში ბატონო ჰალილ. ალბათ სიხარულისგან დახტი ხარ იმის გამო, რომ შენს ქალიშვილს დემიროღლუს ოჯახს აყოლებ. რას ამბობთ ქალბატონო ჯანან? Benim kızım neler იცით ჩემმა ქალიშვილმა რა გადაიტანა? Çok zor, çok. ეს ძალიან რთული საქმეა. ქალიშვილი თქვენც ყავთ, ღმერთმა აქნას გისურვებთ, რომ თქვენს ქალიშვილს არასდროს არ მოუწიოს მსგავსის გადატანა. თქვენთან სალაპარაკოდ მხოლოდ იმის გამო მოვედით, რომ ჩვენი სახელი გაშავებული არ იყოს. ნუ მიედ მოედებით. თქვით რა გინდა. აქ ხომ შენი ანგარიშების გასასწორებლად მოხვედი. დედა, Lütfen sus ya da ხო, ან გაჩუმდი, ან სახლში შედი. შენ ჰაზალს არ იცნობ. შვილო, შენ რა ვერ ხედავ? დედა გთხოვ. Buyurun oturun. დაბრძანდით. Nasıl oldu da kabul etti? როგორ მოხდა რომ დათანხმდა? Sabah gördüm. დილით ვნახე და არანაირი იმედი არ იყო. Tabii kafası çok რა თქმა უნდა, მან არ იცოდა რა გაეკეთებინა. მან ძლიერი შოკი გადაიტანა. თქვენ იცით, რომ ხვალ ქორწილი უნდა ქონოდა. Nişanlısından თავის საქმროს დაშორდა. E tabii. ჩვენ კი მაგ დროს ვაწვებოდით. Neyse. კარგი, მოვრჩეთ ამ საუბარს. უფრო მნიშვნელოვან საკითხზე გადავიდეთ. რომელ მნიშვნელოვან საკითხზე? Hazal yarın ხვალ ჰაზალს ქორწინილი უნდა ქონოდა. მთელ ქალაქს, მეგობრებს, ნათესავებს ეგონათ, რომ ასეც მოხდებოდა. ეს საქმე არ უნდა გავწელოთ. Ele güne karşı ხალხის დასაცინები რომ არ გავხდეთ, რაც შეიძლება სწრაფად უნდა გავაკეთოთ ქორწილი ილდირში. ამ ქორწილის ღირსებაზე თვალები დავხუჭე. Göz yumdum ben bu evliliğe. თუ რამე სხვანაირად მოხდება, ჩემს დაპირებას დავივიწყებ. Bozarım ben. ქორწილი ასე სწრაფად ვერ იქნება. ორივე ოჯახი უნდა შეიკრიბოს და ყველაფერზე უნდა ვილაპარაკოთ. არაფერზე არ ვილაპარაკებ, დედა. ახლავე დავიწყებთ ქორწილის მზადებას. En geçte birkaç რამოდენიმე დღეში დავქორწინდებით. Kenan. ქენან. Kardeşim. ჩემო ძმაო. Oğlum ne yapıyorsun sen? აქ რას აკეთებ ბიჭო? Ne bu hal? რა გჭირს? Bittik. ჩვენ მოვკვდით. Gitti Hazal. ჰაზალი წავიდა. Ayrıldık abi. დავშურდი ძმაო. Ya ne diyorsun oğlum? რას ამბობ ბიჭო? Saçmalama. სისულელეებს ნუ ბოდავ. რას ნიშნავს მოკვდით? Siz birbiriniz için ერთმანეთისთვის ხარ შექმნილები. Nereden çıktı şimdi? ეს საიდან მოიტანე? Kesin sen bir şey დარწმუნებული վარ რაღაც დააშავე. წადი და პატიებად ხოვე. Niye დედა რატომ წავიდა ძმაო? Parasızlıktan, გაჭირვების, yoksulluktan. უფულობის გამო. Para için insan შეიძლება ადამიანს ფულის გამო უღალატო. ჰა? შეიძლება? Aşk satılır mı abi? შეიძლება სიყვარულს უღალატო ძმაო. Ben gerçek sandım მე abi. ნამდვილი მეგონა. Seni seviyorum. მე ნამდვილი მეგონა, როცა მეუბნებოდა მიყვარხარ ქენან. გაივლის. ამ წელს ყველაზე მეტი ეს მოდელი გაიყიდა. დიდებულიც არის და ნაზიც. მამა, ამას შეხედე, ლამაზია. არა, არ მომეწონა. რა არ მოგეწონა? ამის გაკეთება გარეთაც შეიძლება. გარეთ სად უნდა გაიკეთოს, შვილო? მაშინ რისთვის ვყიდულობთ? შენატანი შეგვაქვს. იმისთვის კი არა, რომ გარეთ გაიპრანჭოს, იმისთვის, რომ გვერდზე გადადოს. შემდეგ ბინის და მანქანის ყიდვა მოუნდებათ. ბავშვები რომ გაუჩდებათ, მათ სწავლისთვის ფული ექნებათ. იქით-აქეთ გაფანტავენ. მამა, უთავაზო ხალხივით რატომ ვიქცევით? შენ თავაზიანი დარჩი, შვილო, მე უთავაზო ვიქნები. რა მოხდა ძმაო? რატომ შეგრიბე ყველა? ჩემს ცხოვრებასთან დაკავშირებით ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება მივიღე. სამსახურს ეხება? ხომ იცი რომ სამსახურთან დაკავშირებით უკვე მივიღე გადაწყვეტილება. ამ ახალ ამბავთანაც კი სამსახურს დიდი სიამოვნებით მივეჯაჭვები. კარგი საკითხი სამსახურს არა, მე მეხება. გვითხარი. რაღაცას ვარაუდობთ, მაგრამ ჰაზალი ცოლად მომყავს. აი ასე. Tebrik ederim çok. გილოცავ, ძალიან გამიხარდა. გილოცავ, ბედნიერებას გისურვებთ. მადლობა. ძმაო, არასწორად არ გამიგო, მაგრამ მგონია რომ ნასი მოქმედებს ამ უეცარ გადაწყვეტილებაზე. Benzerliğin bir etkisi var galiba. Yanılıyor muyum? ცდები? ამ სახლში აღარავინ აღარ იტყვის არც ერთ სიტყვას ნასიზე, გასაგებია? ჰაზალი ვერასდროს ვერ გაიგებს, რომ ნასის გავს. Nereye kadar saklayabilirsin? სადამდე უნდა დავმალოთ ეს? Eninde sonunda öğrenir. ადრე თუ გვიან გაიგებს. მინდა რომ არ იცოდეს. კიდევ რამე უნდა გიხსნათ? Aşk olsun. კარგი. Tabii ki bahsetmem. რა თქმა უნდა, ამაზე არ ვილაპარაკებთ. ისედაც დახურული გვაქვს ნასის საკითხი. Öyle hiç kimseye ის რომ ჩვენგან წავიდა, ისე რომ არაფერი უთქვამს და არ დაგვემშვიდობა. ვფიქრობ, რომ ამ წამიდან უნდა დავხუროთ ეს ყველაფერი. ვინაიდან ჰაზალის კეთილდღეობა ჩემთვის უპირველეს ყოვლის არის. Hazal. ჰაზალ. Hazal kızım. ჰაზალ, შვილო. რა ხდება, ჰალილ? Söyleyeceğim bir dakika. გეტყვი ერთი წუთი. Ha bu akşam Demiroğlu დღეს საღამოს ჩვენთან დემიროღლუს ოჯახი მოვა. Ne diyorsun sen ya? რას ამბობ? Kim, nereye geliyor? ვინ? სად მოდის? გასაცნობად. ქორწილის საკითხთან დაკავშირებით. ტვინი დაკარგე? Hazal. ჰაზალ. Kızım. შვილო, გუშინ ქენანი ამ სახლში იყო მოსული. Ona verdim ben seni. მას გაგაყოლე. Şimdi başka bir adam mı ახლა სხვა ადამიანი მოვა? Bu nasıl bir aymazlık? რა არის ეს უდარდელობა, ეს უნამუსობა? O çocuk ne halde sizin იცით ის haberiniz ბიჭი var რა mı? მდგომარეობაშია? Yıkılmış darmadağın. ყველაფერი დანგრეულია. Nasıl içinize siniyor? ასე როგორ შეგიძლია? მელეკ, Melek ben არაფერი არ ვიცი. yani Hazal karar ჰაზალმა გადაწყვეტილება მიიღო. ჩვენ ვერაფერს ვიტყვით. Hazal, ჰაზალ, delirtme beni. ნუ მაგიჟებ, რამე Bir თქვი. şey söyle. Gelsinler baba. მოვიდნენ მამა. Gelsin öyle mi? მოვიდნენ, ხო? Hazal bana bak. ჰაზალ, შემომხედე. ეს ჩემი სახლია, გაიგე? იმ ოჯახიდან ვერავინ ვერ შემოვა ამ სახლში. თუ შენ თვითონ არ გინდა ნახვა და გათხოვება, გარეთ წადი. რაც გინდა ისქენი, მაგრამ მე ნუ ჩამრევ. Biraz konuşalım mı? ვილაპარაკოთ? Seni dinliyorum. გისმენ. Bak oğlum, მომისმინე შვილო. Ben senin mutluluğuna შენ ბედნიერებას ხელს არ შევუშლი. Hayatta en son ეს ბოლოა რაც ჩემ ცხოვრებაში მინდა. მაგრამ შენ იცი წარსულში რაც თუ მოხდა. ისევ ნასიზე უნდა დაიწყო საუბარი? Açmayacağım. არა, ეს საკითხი ნასს არ ეხება. ეს შენ გეხება. Seninle ilgili. შენი აზრით ცოტას არ ჩქარობ? იმ გოგოს ჯერ არ იცნობ. არც ერთი ჩვენთაგანი არ იცნობს. Ya yine aynısı olursa? თუ იგივე განმეორდება, Ya ansızın მაშინ როგორ მოიქცევი? Kaçıp giderse o da. თუ ისიც გაიქცევა? როგორც ნასი არა? Bir kez daha aynı şeyi ამას ისევ ვერ გადაიტან. Buna ne senin, ძალა ne არ benim, გვეყოფა ამისთვის. არც შენი, არც ჩემი. Anne bak sana son kez დედა მომისმინე, ბოლო ჯერ გეუბნები, ჰაზალი და ნასი სხვადასხვა ადამიანები არიან. Ve Hazal ეს ერთი ადამიანი არ არის და ჰაზალი არ მომცემს იმის უფლებას, რომ ის ტკივილი ვიგრძნო, რომელიც ნასის დროს ვიგრძენი. ამაში დარწმუნებული როგორ ხარ? Nasıl bu kadar ამაში ამდენად დარწმუნებული როგორ ხარ? შენ ის ორი დღის წინ გაიცანი. მასზე არაფერი არ იცი. Naz'la evlenmeden მე და ნასი ვიცნობდით ერთმანეთს ქორწინებამდე, მერე რა? არც არაფერი. Anneciğim, დედა, ben geçmişi წარსულის დავიწყებას მაშინ შევძლებ, როცა მომავალს ავაშენებ. Tamam mı? Bu da ეს კი მხოლოდ ჰაზალთან არის შესაძლებელი. O yüzden ამიტომაც კარგი იქნებოდა, თუ ამ აზრთან შეგუებას დაიწყებდი უკვე. უთვალთვალებ ძმაო, ყოველივე ნაბიჯს უთვალთვალებთ, ჯერ შესაძლებლობა არ მოგვეცა. როგორც კი პირველივე შესაძლებლობა მოგვეცემა, ამ საქმეს დავასრულებთ. არ დააგვიანოთ. დღეს ღამეს ეს საქმე უნდა დაასრულოთ. ბატონმა ვურალმა ზუსტი ბრძანება მოგვცა, ის მეთევზე ხვალ დილით უკვე აღარ უნდა ნახოს. იძია. ღმერთო ჩემო. შენც გაიგე? ცუდი ამბავი სწრაფად ვრცელდება. პატარა ქალაქებში ბევრი საიდუმლოა, მაგრამ მათი დამალა ძალიან რთულია. ჩვენც ვიფიქრეთ, რომ ამ ამბის შესახებ სიმართლე უნდა გავიგოთ შენგან. იქნებ როგორმე მხარი დაგიჭიროთ. დაივიწყე ბიძია. ეს ყველაფერი უკვე მოხდა. ბიჭო, ეს ყველაფერი მხოლოდ ნივთს მოუვიდა. თავს ნუ დაკარგავ. გჭირდები. მით უმეტეს გინდა რაღაც გითხრა. იმ ნივთების შუა რაც იქ დაამტვრიე, ეშმაკმა შეიძლება ყურში რაღაც ჩაგჩურჩულოს. მიდი, შენ სასაყვანად მოვედით, მოემზადე, მივდივართ. ნუ მეხები ბიძია, დამტოვე. ცოტათი მაინც დაუჯერე უფროსის სიტყვას. ჩვენს წიგნებში არ წერენ, რომ მეგობარი მარტოობაში არ უნდა მიატოვო. კარგი, მიდი, უნდა წავიდეთ. ძმაო, მოусმინე შენს უმცროს ძმას, გთხოვთ, ნუ მეხებით, დამტოვეთ. შეგეხები, ეს ნივთები. კიდევ კარგი, რომლებიც დაამტვრიე, მაგრამ შენს თავს აყენებს ზიანს. ეს ნივთები, ძმაო. იცით ეს რა არის? გაჩვენებთ. იცით ეს როგორ ვიყიდო უფროსო ძმებო? მოიცადე, აგიხსნი. Dur anlatayım. ჰაზალის დაბადების დღე იყო, ავად ვიყავი. Hastayım. კვდებოდი ავადმყოფობისაგან, ხუთი კაპიკიც არ მქონდა. Beş kuruş param yok. სათევზაოდ უნდა წავსულიყავი. ნავში ჩავჯიქრდი. Atladım takaya. ისეთი წვიმა იყო, ვერ დაიჯერებ. İnandırsın. Üç beş kuruş. დილამდე ველოდებოდი, რათა სამი-ხუთი კაპიკი გამომემუშავებინა. Balık çıkardım abi. თევზს ვიჭერდი, ძმაო. Kazandım da. მხოლოდ ამის ყიდვა შევძელი, იმით, რაც გამოვიმუშავე. Bu ev. Bu ev. Ha bu duvarlar. ეს სახლი, Yani ეს კედლები. olsa ფული არ მქონდა. რომ მქონოდა ხელოსანს დავუძახებდი. Ama taksitle aldım. ლამაზად შევაკეთებდი ამ ღმერთის ქმნილებას. Kendim yaptım. მაგრამ İşte seni. ეს სახლი განვადებით ვიყიდე. ჩემით გავაკეთე. რასაც ახლა ხედავ, ეს სახლი, ეს ნივთები, რომლებიც ასე ამცირებ, ჩემი სინამდვილეა. ჩემი სიყვარული, ჩემი შეჩვევა. რასაც ჰაზალი ხუთ კაპიკს ეძახის. ამ ყველაფრის გამო მიმატოვეს ძმაო. იმის გამო, რომ ფული არ მაქვს. ამის გამო უნდა მომკვდარიყავი? კარგი ვიყო, მერე რა? Evlat bax. შვილო მომისმინე, არაფერი აღარ მომიყვეთ, არაფერი არ მომიყვეთ. ჯერ ჩემს ტვინს და ჩემს გულს არაფერი არ ესმის. თხოვთ. Gözünüzü seveyim. Sinan Bey! ბატონო სინან. Ne istiyorsun? რა გინდა? Sakız Adası. სამსახურის თაობაზე ვარ. Sakız Adası mı? ქიოსის კუნძულზე. ქიოსი? რას ბოდავ? Kaptanım ben. მე მეთაური ვარ. Cüneyt buldu beni. ჯუნეიტმა გამაგდო. Bak ben მომისმინე, ჩემს დაზიანებას ნუ შეხედავ. Denizden ყველაზე კარგად ვიცი, ზღვაც და ნავებიც. Bırak onu. გაჩერდი, რადგან ჩემზე უკეთეს. არავის იცნობ, ვინც ეს ადგილები იცის. Bak. Ayağına kadar. ისმინე, შენს ფეხებთან მოვედი. Biliyorum. ვიცი. İstersen თუ გინდა, beni hemen ortadan. შეგიძლია ახლავე მომიშორო. Bu kadar ამ ხელა ინფორმაციით ამას არ აიტან, მაგრამ მე მაინც მოვედი. Ama ben yine de geldim. ჩემზე სანდოს Benden daha gözü ვერავის იპოვი. Bırak. შეეშვი. Bu işi ben yapayım. ამ საქმეს მე გავაკეთებ. Kahve yaptırıyorum anneciğim. დედიკო, ყავა შევუკვეთე. Karşılıklı içeriz diye. ვიფიქრე, ერთად ხომ არ დაგველია. Teşekkür ederim içmeyeceğim. მადლობა, მე არ დავლევ. Sıkmayın canınızı diyeceğim მინდა ama გითხრათ, რომ არ მოიწყინოთ, მაგრამ მართალი ხართ. შეუძლებელია არ მოიწყინო. Sonuçta bir გოგონა kenar სოფლიდან არის. Gelin olarak eve getiriyor. მას კი ის საცოლეს სახით მოჰყავს. ეს დემიროღლუს ოჯახს შეეფერება? შევეგუე იმას, რაც დემიროღლუს ოჯახს არ შეეფერება. ამ წლების განმავლობაში ჩუმად ვარ, მხოლოდ იმიტომ, რომ ჩემი ვაჟები ბედნიერები იყვნენ. ერთით ნაკლები, ერთით მეტი. Siz არასწორად გამიგეთ, დედიკო. მეც მინდა, რომ ვურალი ბედნიერი იყოს. Sadece უბრალოდ ვფიქრობ, რომ ის გოგო არ შეგვეფერება. ანუ ჩვენი ოჯახები ვერ შეთანხმდებიან. კეთილშობილების სწავლა შეიძლება, დეფნე. მთავარია ადამიანი არ იყოს შეუზღუდავი. Üstüne vazife olmayan საკმარისი იქნება თუ ცხვირს არ ჩაყოფ იმ საქმეებში, რომლებიც არ გეხება..